თქვენ უკვე იცით, რომ მაშინ დება 100 საავადმყოფო უკვე მთელ საქართველოში. Ხოლოდ ევროპული ტექნოლოგიები და რაც შესაძლოა ჯერ არ იცით, ეს ის არის, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება, როგორც ევროპაში, ყველასთვის. ევროპული ხარისხის სამედიცინო მომსახურება საქართველოში. ჯანდაცვის რეფორმა. რამდენადა დაცული მოქალაქის ჯანმრთელობა? Არის თუ არა დაცული ექიმი, საავადმყოფო? Როგორია სინამდვილეში ჯანდაცვაში მიმდინარე რეფორმები? Მიმდინარე რეფორმამ დასვა მრავალი კითხვა, რაზეც პასუხი ჯერ არ გაცემულა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან საბჭოეთის მემკვიდრეობად ამორტიზირებული საავადმყოფოები და სამედიცინო აღჭურვილობა დარჩა. არსებულმა მატერიალურ-ტექნიკურმა ბაზამ საყოველთაო უფასო ჯანდაცვა შეუძლებელი გახადა. Ექს-პრეზიდენტ შევარდნაძის დროინდელმა ჯანდაცვის მინისტრებმა თავი აარიდეს რეფორმის აქტიურ ჩატარებას. Რეფორმების ჩატარება ვერც ვარდების რევოლუციის შემდეგ ყოფილი ჯანდაცვის მინისტრ ლადო ჭიპაშვილამდე ვერ განახორციელეს. საქართველოში ჯანდაცვის სექტორში არაერთი უცხოური კომპანია მოღვაწეობს, ისევე როგორც ქართული სამედიცინო მენეჯმენტის ფირმები. Რეფორმა, რომელიც გამოცხადა 2007 წლის 26 იანვარს პრემიერ-მინისტრის მაღაედელის განკარგულებით, რომელიც მოგვიწევს მახსოვს, რომელიც მე-11 განკარგულება იყო ეს 100 საავადმყოფოს შექმნის შესახებ. ჩატარდა, რა თქმა უნდა, ტენდერი აღნიშნულთან დაკავშირებით, რომ აქ იყო მთელი რიგი დარღვევები, კერძოდ მაშინ, როდესაც არის 30-დღიანი სატენდერო წინადადების 30-დღიანი ვადა ჩატარდა ორ კვირაში. მაგრამ მე მისმაცოთ, რომ სამთვეში გაფორმებული იყო ნასყიდობის გაშეკულება, მაშინ გაფორმდა 6 თვეში. საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტრო. პრივატიზაცია. ჰოსპიტალური სექტორის განვითარების პროექტი ნომერი 5. კონკურსის შედეგები. 13 აპრილს ცნობილი გახდა ჯანდაცვის სექტორში ინვესტიციების მოსაზიდად მიმდინარე მორიგი კონკურსის საბოლოო შედეგი. ჰოსპიტალური სექტორის განვითარების ნომერ მე-5 პროექტის გამარჯვებულად შპს ბლოკ ჯორჯია დასახელდა. ჩეხურ-ქართული კომპანია ბლოკ ჯორჯია სახელმწიფოს წინაშე ვალდებულებას იღებს, რომ 17 თვეში სანზონის სამედიცინო კლასტერში ააშენებს მაღალტექნოლოგიურ 180 საწოლიან მრავალპროფილიან ჰოსპიტალს. პირობის შესრულების უზრუნველსაყოფად კომპანიამ წარმოადგენა 13 მილიონი აშშ დოლარის საბანკო გარანტია. ახალი საავადმყოფო აშენების სანაცვლოდ ბლოკ ჯორჯიას გადაეცემა აკადემიკოს წინამძღვრიშვილის სახელობის კარდიოლოგიის ინსტიტუტი. თბილისის ნომერ მე-4 კლინიკური საავადმყოფო, შპს თბილისის გურამიშვილის სახელობის პედიატრიული კლინიკა და თბილისის ნომერ მე-5 სამშობიარო სახლი. საკონკურსო პირობების თანახმად, გამარჯვებულის გამოვლენის ძირითადი პირობა იყო მაქსიმალური საბანკო გარანტია და მშენებლობის დასრულების ვადები. Სწორედ ამ კრიტერიუმებით აჯობა ბლოკ ჯორჯიამ კონკურსის მეორე მონაწილე ჯგუფს, რომელმაც საბანკო გარანტიად 6.200.000 აშშ დოლარი, მშენებლობის ვადად კი 18 თვე დაასახელა. პრივატიზაციის დოკუმენტის თანახმად, პროექტის განსახორციელებლად ჩეხურ-ქართული კომპანია შპს ბლოკ ჯორჯიამ 13 მილიონი დოლარის საბანკო გარანტია წარმოადგინა, რაც ტენდერში გამარჯვების საფუძველი გახდა. Გაშკეთოთ, გამოიკვეთა ეს პრივილეგია, რომ აუცილებლად უნდა გაემარჯვა ბლოკ ჯორჯია. Ამ შემთხვევაში ირღვევა საბაზრო ეკონომიკის პრინციპი. ინვესტორს, რომელიც იღებს მონაწილეობას ამ პროექტებში, ვთხოვთ, რომ და შეიძლება ასე ვთქვათ, ვითხოვთ, რომ ძირითადი აქცენტი თავიდან მათ გააკეთონ რეგიონებზე, რაიონული სამთავროების მშენებლობაზე და შემდგომ პარალელურ რეჟიმში თუ აქვთ ამის საშუალება, თუ არა მეორე ეტაპზე თბილისში, იმიტომ რომ თბილისში ჩვენ შედარებით დაბალი მდგომარეობა გვაქვს, რაიონებში რა თქმა უნდა გვჭირდება დაჩქარებული ტემპებით მუშაობა. მედპორტალი 2009 წლის 10 აგვისტო. ჰოსპიტალური სექტორის არშემდგარი რეფორმა. ჯანდაცვის მინისტრი ალექსანდრე კვიტაშვილი. Რომ ჰოსპიტალური სექტორის რეფორმა თავიდანვე არასწორად იყო დაგეგმილი და საჭიროა მასში მნიშვნელოვანი ცვლილებების შეტანა. ორ წელიწადში უნდა 100 საავადმყოფო აშენებულიყო სადღაც 2009 წლისათვის უკვე ეს პროექტი უნდა დამთავრებულიყო, მაგრამ თქვენ როგორც დღეს ხედავთ, არც ერთი საავადმყოფო აღნიშნული პროექტის მაგლებში ჯერ არ აშენებულა. 2007 წლის აგვისტოში შემოვიდა ბლოკ ჯორჯია მე-5 სამშობიარო სახლში და განგვიცხადეს, რომ
ისინი იქნებოდნენ ინვესტორები და ააშენებდნენ 190 ადგილიან სავანტოფოს მრავალ პროფილირებულს. თითქმის ორი წელიწადია მათ არავითარი დანადგარი და არავითარი პირობა არ განუხორციელებიათ, რომელიც მათ მისცეს მთავრობას. ნასყიდობის ხელშეკრულების მეოთხე მუხლი. ხელშეკრულების განსაკუთრებული პირობები. მუხლი მეოთხე, ნაწილი მეორე. მყიდველის მიერ ხელშეკრულების მუხლი მესამე ნაწილი მეორე ქვეპუნქტი მეორის ნაკისრი ვალდებულებების შესრულება იყოფა ხუთ ეტაპად. პირველი ეტაპი მოიცავს მყიდველის მიერ საავადმყოფოების აშენებასთან, შექმნასთან დაკავშირებული სამშენებლო სამუშაოების დასრულებას კანონმდებლობით გათვალისწინებული წესით. მეორე ეტაპი მოიცავს მყიდველის მიერ აშენებული, შექმნილი საავადმყოფოების გარე და შიდა მოწყობას. მესამე ეტაპი მოიცავს მყიდველის მიერ აშენებული, შექმნილი საავადმყოფოების STN-ით აღჭურვას და სამედიცინო საქმიანობის უფლებამოსილების მიმნიჭებელი შესაბამისი დოკუმენტების მოპოვებას. მეოთხე ეტაპი მოიცავს საავადმყოფოების მიერ შესაბამისი სამედიცინო საქმიანობის განხორციელებას, რომელიც დაკავშირებულია დაავადებათა პროფილაქტიკასთან, დიაგნოსტიკასთან, მკურნალობასა და რეაბილიტაციასთან და შეესაბამება ქვეყანაში აღიარებულ სამედიცინო მომსახურების პროფესიულ და ეთიკურ სტანდარტებს. მეხუთე ეტაპი მოიცავს საავადმყოფოების სამედიცინო საქმიანობის პროფილით ფუნქციონირების უწყვეტ უზრუნველყოფას მინიმუმ მომდევნო 7 წლის განმავლობაში. Ჩვენ ვიძლევით იმ გარანტიას, რომ ის პირობები, რომელიც იქნება გაფორმებული ხელშეკრულების პირობები, რომელიც იქნება ინვესტორს და სახელმწიფო შორის დადებული, სახელმწიფოს მხრივ იქნება პირნათლად შესრულებული, მაგრამ იგივეს მოვითხოვთ ინვესტორისგან. მათ არავითარი სამედიცინო საქმიანობის გამოცდილება არ აქვთ. აგზავნიდნენ ვიღაც წარმომადგენლებს, თითქოს ერეოდნენ სამედიცინო საქმიანობაში, რომელთა ცოდნა ჭვის ქვეშ დგებოდა. მინისტრ კვიტაშვილის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ რეფორმის საწყის ეტაპზე საავადმყოფოების კერძო მფლობელობაში გადაცემა არა უძრავი ქონების, არამედ ჯანდაცვის სექტორზე ორიენტირებულ კომპანიებზე უნდა მომხდარიყო. Block Georgia, რომელიც არის ძირითადში სამშენებლო კომპანია, რამდენად უზრუნველყოფს ამ ხარისხს. დღევანდელი ვალდებულებით ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს პირდაპირ უწერია მოვალეობაში, რომ ხარისხი უნდა აკონტროლოს მან. ჯანდაცვის მინისტრი ალექსანდრე კვიტაშვილი. დღეისთვის ხელშეკრულებები გაფორმებულია 30 საავადმყოფოს მშენებლობაზე. აქედან 6 საავადმყოფო შენდება თბილისში, რაც პროექტით დაგეგმილი საწოლების რაოდენობის 23% შეადგენს. ტენდერებზე დაფიქსირებული მნიშვნელოვანი დარღვევების შედეგად საავადმყოფოები $1000-ად ისეთი კერძო კომპანიების მფლობელობაში აღმოჩნდა, რომელთა დიდი ნაწილიც არაპროფილურ კომპანიებს წარმოადგენდა და პროექტის განსახორციელებლად საჭირო თანხებიც არ აღმოაჩნდა. რაც შეეხება იმას, აქვს თუ არა Block Georgia-ს გამოცდილება, ნუ დღევანდელ დღეს ისეთი ობიექტები, როგორიც არის მაგალითად ზუგდიდი სამანდღოფო, როგორიც არის მაგალითად ქუთაისის კლინიკური სამანდღოფო ცენტრალურ ერთ-ერთყველდას თანამედროვე და როგორიც არის რესპუბლიკური სამანდღოფოს ემერჯენსი, ეს არის Block Georgia-ს მიერ აშენებული, ხო, და ასევე სუახალი სამანდღოფო, გორის ბავშვთა სამანდღოფო. ეს ინფორმაცია, როგორც სამინისტროებში შეგიძლიათ მოიძიოთ, ეკონომიკის სამინისტროს, ჩვენ სამინისტროს, ასევე ვებგვერდებზეც არის, ეს აბსოლუტურად გამჭვირვალე და ხელმისაწვდომი. 2009 წლის 12 იანვარი. ნასყიდობის ხელშეკრულება. შესაქმნელი საავადმყოფოების ნუსხა. ზუგდიდის მრავალპროფილიანი კლინიკური საავადმყოფო რესპუბლიკის ტერიტორიაზე 150 საწოლიანი მაღალტექნოლოგიური მრავალპროფილური ჰოსპიტალი. ქუთაისის ძოწენიძის სახელობის იმერეთის სამხარეო კლინიკური საავადმყოფოს ტერიტორიაზე 100 საწოლიანი მაღალტექნოლოგიური მრავალპროფილური საავადმყოფო. Block Georgia-ს დღევანდელ დღეს აქვს დასრულებული მხოლოდ იმ პროექტიდან ზუგდიდის სამანდღოფო, რომელმაც მიიღო თავისი ლიცენზია და მე მემეჩნია, რომ ეს არის აბსოლუტურად თანამედროვე წამყვანი სამანდღოფო. 2006 წლის ოქტომბერი. ჯანდაცვის სექტორის რეფორმის კონცეფცია. ქუთაისში გაიხსნა ევროპული სტანდარტების რეგიონალური საავადმყოფო. ზუგდიდში გაიხსნა მრავალპროფილური საავადმყოფო.
am reformis ceartoiepși, arunca pe golis clot, cu taiezi sau cu pasajene, poate zugdri sau cu pasajene, pe mitorom. Am reformat și este niarci de pensi cu așine boli. Oriete scrățele este tormete ianuarie. Nascii dobi scrățe coruleba. Odzda metrut mete guerdi. Zugdidi. Așine boli. Economicul განვითარების სამინისტროში მიმდინარეობს შესრულებული სამუშაოების ჩაბარების პროცესი. Ქუთაისი. Მშენებლობა დაიწყო 2008 წლის 1 დეკემბერს და დასრულდება 2011 წლის 1 მარტს. Teli rigi ხელშეკრულებებია დადებული, რომელიც რა თქმა უნდა ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ არ მოგვაწოდა, შესაძლებელია არც კი არსებობს ეს ხელშეკრულებები, რომელშიდაც არის 1000 ცვლილება შეტანილი, ამიტომ უნდა არ ვიცი საიდან უნდა მოვიძიოთ, როცა ერთადერთი ბერკეტი ის არის, რომ მიმართოთ ინფორმაციის გამოთხოვის მოთხოვნით, შემდეგ თუ არ მოგვაწოდებენ სასამართლოში წავიდეთ და სასამართლოში როცა წავედით და სადღაც 8 თვიანი პროცედურის მერე მოვიპოვეთ ეს ინფორმაცია, არასრულია და ამიტომ მაშინ კიდევ კითხვები ჩნდება, ამიტომ ხელახლა უნდა დავიწყოთ ეს პროცედურა. Ჩვენ ვსვამთ კითხვას, რატომ 120 არა, რატომ 70 არა და ასე შემდეგ. Მაგრამ ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. Კომისია საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროსა და საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს და შესაბამისი უფლებამოსილი წარმომადგენლებისაგან შექმნილი კომისია, რომელიც შეისწავლის მყიდველის მიერ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. ასი ახალი საავადმყოფო გულისხმობდა მხოლოდ და მხოლოდ ახალი საავადმყოფო მშენებლობას და არა ვთქვათ ძველი საავადმყოფოების ან შერემონტებას ან ასე ვთქვათ მოდი ფიცირებას და ასე შემდეგ. Და ორ წელიწადში ნებისმიერი ახალი საავადმყოფოს ჯერ აშენება, შემდეგ მისი ტექნიკით, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა, ეს არის ყოველთვის ასე ვთქვათ წარმოუდგენელი. ნასყიდობის ხელშეკრულება, მუხლი პირველი, ნაწილი პირველი, ქვეპუნქტი პირველი. აშენება შექმნა. Შენობა ნაგებობებისა და საკომუნიკაციო ქსელების აგების და მონტაჟის პროცესი საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად წინამდებარე ხელშეკრულების მიზნებიდან გამომდინარე. 100 საავადმყოფო სტაციონარ, მე არ ვიძახი ამბულატორიულ ცენტრს, არ ვიძახი ემერჯენსი, არ ვიძახი კატასტროფის ცენტრს. 100 საავადმყოფო არ აქვს ჰოლანდიას. Თავის განვითარებული სტრუქტურით და თავისი ყოლებით. 100 საავადმყოფო სტაციონარი ამ სიტყვის იმ გაგებით, რაც არის ეს სტაციონარი, არ აქვს ბელგიას. Მე ვიძახი, ანუ საქართველოს ხალხა ქვეყნების მოდელი რო ავიღოთ. Eta 7 წლის მაისში გამოვიდა ამ პროექტის მეორე ვარიანტი, ანუ ძირთად დადგენილება იყო იანვარში 2007 წლის მიღებული, მაისში ეს პროექტი განხორციელდა და ითვლებოდა, რომ პროექტი უნდა დამთავრებულიყო 2010 წლის ბოლოს, 2011 წლის დასაწყისში, მაგრამ ვინაიდან მოვლენები საქართველოში ისე არ განვითარდა, როგორც ჩვენ გვინდოდა, იყო არასტაბილური მდგომარეობა პირველ რიგში, შემდგომ იყო ომი. ნაკისრი ვალდებულებების დაგვიანების ან შეუსრულებლობის შემთხვევაში ნასყიდობის ხელშეკრულება ითვალისწინებს კონკრეტულ სანქციებს. Მუხლი მეხუთე, პუნქტი პირველი, ქვეპუნქტი მეორე. Მუხლი 4-ის ქვეპუნქტი 2-ით გათვალისწინებული პირველი 4 ეტაპით ნაკისრი ვალდებულებების გეგმა გრაფიკის დანართი ნომერი 8-ის ვადებში შეუსრულებლობის შემთხვევაში მყიდველს ყოველი ეტაპის მიხედვით ეკისრება ერთჯერადი პირგასამტეხლო კონკრეტულ საავადმყოფოში შესაქმნელი საწოლების რაოდენობის მიხედვით. განსაზღვრული გარანტიის ოდენობით გარანტიიდან ცხრილი ნომერი 1-ის შესაბამისად. 2007 წლის მარტიდან 2008 წლის აგვისტომდე მთელი 16 თვე არის. მაშინ რა ნაკისრი ვალდებულება შეასრულა, ან რა ეტაპი შეასრულა? გაურკვეულობის თავიდან აცილების მიზნით გარანტია წარმოადგენს დაკისრებულ პირგასამტეხლოს დაფარვის წყაროს. ასეთ შემთხვევაში გამყიდველი გამოიყენებს წარმოდგენილი გარანტიით გათვალისწინებულ ბენეფიციარის უფლებებს და მოითხოვს საგარანტიო თანხის გადახდას გამყიდველის სასარგებლოდ. გამყიდველის მიერ გარანტიის გამოყენება არათავისუფლებს მყიდველს ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისაგან.
ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების განმეორებით შეუსრულებლობა და დაწესებულ ვადაში პირგასამტეხლოს გადაუხდელობა, გამყიდველის მიერ განიხილება ხელშეკრულების ცალმხრივად მოშლის საფუძვლად. აღნიშნული გარემოების შემთხვევაში გამყიდველი იტოვებს უფლებას მიმართოს სასამართლოს. Ușualot, șeho tu ara, ești post majorul, situația, bloc Georgias, ești aptă să buli ara. Idvelis mier, helșe krulebis muhli mesame, puncti meore, kve puncti pirvelit, gansas rul vada și garantist armo udgendobis șemtrovași, idveli igreps gaptrilebas cerilobiti sahit, sadat mieti teba darvevis gamos orebisatvis auzilebeli vada, te ekisreba araumedes amvadisa, პირგასამტეხლო 5000 ლარის ოდენობით დარღვევის დღიდან ყოველ გადაცილებულ დღეზე. დაწესებულ ვადაში ხელშეკრულების მუხლი მესამე პუნქტი მეორე ქვეპუნქტი პირველით გათვალისწინებული გარანტიის წარმოუდგენლობისას მყიდველს არ უბრუნდება საქართველოს პრეზიდენტის 2007 წლის 27 მარტის ნომერ 131 2007 წლის 15 აგვისტოს ნომერ 427 2007 წლის 28 სექტემბრის ნომერ 594 2008 წლის 4 ივნისის ნომერ 394 ნომერ 380 ნომერ 382 ნომერ 386 ნომერ 383 და ნომერ 397 განკარგულებების შესაბამისად გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულებების საფუძველზე წარდგენილი საბანკო გარანტიები. სამშობიაროს და თვითონ ექიმთან მდგომარეობა გაუარეს და ვინაიდან შემოსავლები როდესაც ცალკეა, რა თქმა უნდა, სამშობიაროს ას უჭირდა ხელფასების გაცემა. მეფესურას მოემატა ხელფასი, ფაქტიურად გაორმაგდა, გასამაგდა ხელფასი. მართვის უფლები ჩემოვიდნენ 2009 წლის იანვარში. Დაიწყეს განყოფილების განგეების განთავისუფლება, რა თქმა უნდა, მეც გამანთავისუფლეს, იმიტომ რომ მათ უკანონო ქმედებას ვეწინააღმდეგებოდი. პოლიტიკა ასეთია, რომ შემცირება არ მოხდეს. Pirikit, რაც შეიძლება გაიზარდოს დასაქმება იმ ადამიანებს, რომელიც დაწესებულებისთვის საჭიროა. Და სწორად განისაზღვროს თითოეული მედპერსონალის დანიშნულება. Საერთოდ არ არის იმ მედპერსონალზე საუბარი, რომელიც მუშაობენ ამ ასამომთყოფოში. Მათი ინტერესები არ არის გათვალისწინებული. Ჩვენ თუ ჩავხედავთ მთელ მსოფლიოს გამოცდილებას, ახალს არაფერს არ ვიტყვით, თუ ვიტყვით იმას, რომ კერძო მფლობელობა და ფასი არანაირ კავშირში არ არის ერთმანეთთან. ფას წარმოქმნა არის დამოკიდებული მოთხოვნაზე და დაფინანსების წყაროებზე. რად ფასთა თამაშზე ვერ გამოიწევს. ეხლა არის რაღაც სპეციალო, მაგალითად შესაძლებელია იყოს კერძო სამომთყოფო, რომელმაც არ მოინდომოს არანაირად სახელმწიფოს დაფინანსება, უფრო სწორედ სახელმწიფოს დაფინანსებული პაციენტის მიღება და მან თავისი მაღალი ფასები დაადოს, ეს მისი რისკია და მაგას ხელს არავინ არ უშლის, მაგრამ იქ სადაც მიდის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პაციენტი, ყველა არის თანაბარ პირობებში, იქნება ეს სახელმწიფო სამომთყოფო, თუ იქნება ეს კერძო სამომთყოფო. ფასებმა დაიწია. საშუალო შეიძლება იყოს 500 ლარი, ეს არის 430 ლარიდან 600 ლარამდე ფაქტურა ჩობიერობა. სოციალურად გაჭირვებას ყველა პირობაა შექმნილი. იმიტომ რომ დაზღვევით ყოფი, ანუ ზღვარს ქვემოთ ყოფი, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი პაციენტებისთვის აბსოლუტურად უფასოა ყველაფერი. ოპერაციის თანხა გაიზარდა, ანალიზების თანხები გაზარდეს. თუ ჩვენ დაახლოებით პოლიციები და 200 ლარზე ვემსახურებდით მოსახლეობას პოლიციებით, ამათმა უკვე დაადეს მშობიარობას 650 ლარი. სამწერია ბლოკ ჯორჯია გახდა მეოთხე კლინიკური საავადმყოფოს მესაკუთრე. გარეგნულად შეიცვალა ის, რომ პირველ სართულზე შექმნეს საგადასახადოს, მოიყვანეს ფორმიანი დაცვა,
რომელთაც ევალებათ მათი უსაფრთხოების დაცვა. Სხვა მხრივ მათ კლინიკაში არაფერი არ გაუკეთებიან. Რაც შეეხება ფასებს, ფასები გასამართლებულია, მედპერსონალს ხელფასი არ მომატებია. ეხოსკოპიური გამოკვლევა 15 ლარი რომ ღირდა, გახდა 30. ოპერაცია 6700 ლარი რომ ღირდა, ეხლა 2000 ლარს აღემატება. მკვეთრად იკლო პაციენტების რაოდენობა, მაგრამ გასამაგებული ფასების გამო ისინი მაინც სოლიდურ მოგებას იღებენ. განაცხადეს დაახლოებით ოქტომბრის თვეში, რომ სამშობიაროს თანამშრომლები უნდა გადასულიყვნენ ბავშვთა მესამე საავადმყოფოში. დაიკეტა ქალთა კონსულტაცია, რომელიც საჩვენებელი იყო, დაიკეტა ეს ქირურგიული განყოფილება და დაიწყეს სამშობიაროს ნგრევა. დასაწყისში დაახლოებით 15-20 მუშაობდა ნგრევის პროცესზე, მერე თანდათანობით შემცირდა და უკვე დარჩა 5-6 კაცი, რომელიც თითო აგურს დაანგრევდა, გადმოაგდებოდა და ის აგურებიც არ ვიცით სად წავიდა. ჩახსნეს გათბობის სისტემა, მილები, სავენტილაციო სისტემები, ყველაფერი ესენი გაუშვეს, ჯარში ჩააბარეს. გათბობის სისტემები, რომელიც ცენტრალური გათბობიდან მოდიოდა, სულ ყველაფერი ეს და ეს გოფრირებული თუნუქის მილები და ეს ცალკეულად დაშლილი მილები წაიღეს და სხვა ტერიტორიები თვითონ მშენებლობას აპირებდნენ ქირურგიის ინსტიტუტის გვერდზე, იქ ჩარგეს და ამ გოფრირებული მილებით გააკეთეს ღობეები და ისინი უკანონოდ იქცეოდნენ და ამ უკანონობას თავისებურად მე იძულებული ვიყავი როგორც დირექტორი გამეწია წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ჩემს უკან იდგა ამდენი თანამშრომელი. 2009 წლის 3 აპრილი, რეგიონ ჯემ. ინვესტორმა საავადმყოფოების ხელმძღვანელებს უფლებები შეუზღუდა. მე რომ ხვალ დამჭირდეს ერთი ფანჯრის ჩასმა, უნდა ავიღო ტელეფონი და ბლოკ ჯორჯიას დაურეკო. მაშინ როცა თვითონ საერთოდ არ დაინტერესებულან რა გვაწუხებს და რა პრობლემები გვაქვს. გაურკვეველ სიტუაციაში ვართ. გთხოვენ დეტალურად ჩავაბაროთ ანგარიში და მათთან შეთანხმების გარეშე არაფერი გავაკეთოთ. თავიდან, როდესაც რეფორმა დაიწყო, იყვნენ მოსულები და დაკვირდნენ, რომ მატერიალურ ტექნიკურ ბაზას გაგვიუმჯობესებდნენ. თუმცა ეს არ მოხდა. ამბობს რეგიონალური ონკოლოგიური ცენტრის დირექტორი ოთარ მეტრეველი. ლოგჯორჯია გვეხმარება იმაში, რომ სწორად განსაზღვროთ ჩვენი ხარჯები. ბიუჯეტი დაწესებულების არ ყველა დაწესებულების ბიუჯეტია და ასევე ისინი რაღაც გარკვეულ ფინანსური დახმარება თუ გჭირდება, ისინი გვეხმარებიან, რა თქმა უნდა. მაგრამ უმეტესად მიმდინარეობს დაწესებულების შემოსავლებით ეს ყველაფერი. მაგრამ სწორად. მართალია, გავაყვანინეთ ცალკე ელექტრო მრიცხველი დავაყენებიეთ, წყლის მრიცხველი, მაგრამ როდესაც მოვთხოვდი მე, რომ ბლოკ ჯორჯიას გადაეხადა ეს დანახარჯის თანხები, ისინი სასტიკვარს მეუბნებოდნენ ამ გადახდაზე და ამიტომ ჩვენ იძულებული ვიყავით ძველი ვალებიც და ელექტროენერგიაც მათ მიერ დახარჯული და წყლის ენერგია დანახარჯები ჩვენ გადაგვეხადა. სამშობიაროს ჰქონდა თავისი სადორგლო ცეხი, სადაც შემოქონდათ მათ მასალები ლტოლვილთა სახლების ასაშენებლად და ხერხავდნენ ხის მასალას. აი ამის ყველაფერი, ამ ლტოლვილების სახლებზე ასაშენებელი ხის მასალა დაიხერხა ჩვენ სადურგლოში, რომლის ელექტროენერგიის დანახარჯს და წყლის დანახარჯს ისედაც სამშობიარო სახლი იღებდა. ყველა დანარჩენი საავადმყოფო დღეს რეორგანიზაციის
პირობებშია იქ სადაც არის დაწყებული ეს არა მარტო ბლოკ ჯორჯიას ერმ სხვა ობიექტებზე და ჩვენ მონიტორინგის ჯგუფი არის სპეციალურად გრაფიკი გაწერილი როდის უნდა შემოწმონ და რა უნდა შემოწმონ მე ზეპირად ვერ გეტყვით ახლა უკვე იყო თუ არა შემოწმება მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ იქნება რამე დარღვევა ჩვენ მონიტორინგის ჯგუფი ამას ასახავს გარანტია Am ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების მიზნით ბანკის ან სადაზღვევო კომპანიის მიერ გაცემული უპირობო და გამოუხმობადი გარანტია გადაზღვეული B+ რეიტინგის მქონე სადაზღვევო კომპანიაში. ერთ შესაქმნელ საწოლზე 45,000 აშშ დოლარის ოდენობით, რაც შეადგენს 49,840,000 აშშ დოლარს. 2007 წლიდან მოყოლებული ეს ნაკისრი ვალდებულებები, რომელიც ბლოკ ჯორჯია მიკისრა სახელმწიფოს წინაშე. არათუ შეუსრულებელია, სახელმწიფოს პირიქით აქეთ არანაირი სანქციაც კი არ გაუტარებია აღნიშნული ხელშეკრულების შესაბამისად. იმის ნაცვლად, რომ ამოქმედებული იყო ეს სანქციები, სახელმწიფომ 2009 წლის 12 იანვარს გააფორმა ბლოკ ჯორჯიასთან უკვე ნასკადობის ხელშეკრულება აღნიშნული წარმოებებს თან დაკავშირებით. შესასწავლია მათი საქმიანობას, ვინ რას წარმოადგენდნენ და რატომ გადაეცათ მათ ამხელა ტერიტორიების საკუთრებაში, როდესაც ერთი კაპიკი არ გააჩნიან და დღემდე ცდილობდნენ თითქოს ჩეხეთიდან შემოიტანონ თანხები და ამით განახორციელონ შემდეგ ინვესტიცია. Რამდენად კანონიერია, რომ 2007 წლის 24 ოქტომბრის სადაზღვეო კომპანია ვესტის მიერ საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს მიმართ გაგზავნილ დოკუმენტში ერთპიროვნული უფლება მოსილი პირის გენერალური დირექტორის ალექსანდრე ჭითანავას მაგიერ 13 მილიონიან საბანკო გარანტიაზე ხელს აწერს კომერციული დირექტორი მაზმიშვილი. ასევე განმეორდა 2009 წლის 10 თებერვალშიც. Sadazgveo kompania Vestis Mier Sakartvelos ekonomikis saministros mimart gagzavnil dokumentshi 20,240,000 dollarisa da 39,600,000 dollaris sabanko garantiebze. Რამდენიმე წელში რაიონებში მკურნალობა ტექნიკურად გახდება შეუძლებელი. ჯანდაცვის ოფიციალური ვებსაიტი. ჰოსპიტალური სექტორის განვითარებას 100 მილიონიანი ჩეხური ინვესტიცია მოხმარდება. ჩეხეთი საქართველოსთვის ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორი ხდება. Ეკონომიკურ თანამშრომლობაზე ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრებმა პირისპირ შეხვედრაზე ისაუბრეს. ვიზიტის ფარგლებში თბილისი ქართულ-ჩეხურ ბიზნეს ფორუმსაც მასპინძლობს. 100 მილიონიანი ინვესტიცია, რომელიც ქართულ ეკონომიკაში ჩაიდება, ჰოსპიტალური სექტორის განვითარებას მოხმარდება. მოსალოდნელია, რომ ჩეხეთი იქნება საქართველოს ნომერ პირველი უცხოელი ინვესტორი. აღნიშნა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ზურაბ ნოღაიდელმა გამართულ შეხვედრაზე. Business Forum-ის დასრულების შემდეგ ჩეხეთის საექსპორტო ბანკმა და ქართულ ჩეხურმა კომპანია Block Georgia-მ ხელი ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერეს. Block Georgia ეს არის ჩეხურ-ქართული კომპანია, მისი უმეტესი ნაწილი არის ჩეხეთის მხარე და ჩეხეთის მხარე ამ კომპანიისა, რომელმაც ქართულ მხარესთან ერთად მიიღო მონაწილეობა პროექტში, მიმართა ჩეხეთის მთავრობას ინვესტიციის გამოყოფაზე, რის შედეგადაც ჩეხეთის მთავრობამ მოგმართა ჩვენ
მხოლოდ ამ მხოლოდ ასე ვთქვათ ინფორმაციული სახით შეკითხვით, რომ მართლა მიმდინარეობს თუ არა ეს პროექტი, რაზეც ჩვენგან იყო მიცემული ადეკვატური და დადებითი პასუხი, რომ ეს პროექტი ნამდვილად მიმდინარეობს და ამის შემდეგ ჩეხეთის მთავრობამ თვითონ გადაწყვიტა მიეცა ამ თავის ფირმისთვის კრედიტი თუ არ მიეცა. ეს ამაში ჯერ ესერთ საქართველოს მთავრობას ვერანაირზე გავლენას ვერ მოახდენდა, იმიტომ რომ სხვა სახელმწიფოა და სხვა სახელმწიფოს მთავრობა არის და ლობირებას მით უმეტეს არანაირი ადგილი არ ჰქონია. 2009 წლის 21 იანვარი. ქართული ჰოსპიტალური ქსელის განვითარებისთვის 300 მილიონი ლარი დაიხარჯება. პროექტის მესაკუთრე არის ჩეხურ-ქართული კომპანია Block Georgia, რომელსაც აფინანსებს ჩეხური ბანკი. საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის განვითარებაში 300 მილიონ ლარამდე ჩეხური ინვესტიცია დაიხარჯება. ჩატარდა რიგი ტენდერები, სადაც ჩვენი კომპანია გამარჯვებულად გამოცხადდა და უკვე წელიწადზე მეტია ჩვენ ამ სფეროში დავიწყეთ მოღვაწეობა. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ვართ ჩეხურ-ქართული კომპანია. ამ სფეროში ჩვენი ჩეხი პარტნიორები ახორციელებენ ინვესტიციებს. აღნიშნული ინვესტიციის ოდენობა არის 300 მილიონ ლარამდე, რომელიც 12 დეკემბერს ჩეხურ ბანკში დამტკიცდა, რომლის საფუძველზეც ბანკმა წამოგვიყენა რიგი პირობები, რაც უნდა დაუკმაყოფილოთ ინვესტიციების მისაღებად. შეთანხმების ერთადერთი მთავარი და ჩვენთვის ბოლო აკორდი, რაც დღემდე არ შესრულებულა, იყო მართვის კომპანია, რომელთანაც მოლაპარაკებები დღეს უკვე დასრულდა. Block Georgia საკუთრებაში მყოფ საავადმყოფოების მართვაზე კომპანია UMA ჯგუფსა და ჩეხურ კომპანიას შორის ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს მოეწერა ხელი, რის შედეგადაც პირველი ქართული ჰოსპიტალური ერთიანი ქსელი ჩამოყალიბდა. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი პრაღაში გაემგზავრა ქართული დელეგაცია ალექსანდრე კვიდაშვილის ხელმძღვანელობით, შეხვედრებს ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ჩეხეთის ექსპორტ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებთან გამართავს. ექსპორტ ბანკი საზღვარგარეთ ჩეხური ინვესტიციების უსაფრთხოებასა და დაზღვევაზე ზრუნავს. შეხვედრის მთავარი თემა ის 150 მილიონიანი ინვესტიცია იქნება, რომელსაც ჩეხური მხარე საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის განვითარებაში ჩაწერს. ვიდეოთ რა აქვს და სიტუაცია ქვეყანაში, რამდენად არის მხარდაჭერა სახელმწიფო პროექტის მიმართ და საბოლოოდ თქვა მორჩეს ეს მოლაპარაკება და რაუნდები ამ სესკის გაწევას. 2009 წლის 13 აგვისტო, მედპორტალი. Block Georgia-მ 126 მილიონი ევროს კრედიტი მიიღო. 100 საავადმყოფოს სახელმწიფო პროგრამის მთავარ მონაწილეს, ჩეხურ-ქართულ საინვესტიციო კომპანიას Block Georgia-ს, ჩეხურმა ინვესტბანკმა 126 მილიონი ევროს კრედიტი დაუმტკიცა. ამის შესახებ Block Georgia-ს გენერალურმა დირექტორმა მამუკა ჯანაშვილმა განაცხადა. შეგახსენებთ, Block Georgia ინვესტბანკთან კრედიტის გამოყოფის თაობაზე მოლაპარაკებებს რამდენიმე თვის განმავლობაში მართავდა. მოლაპარაკებებში საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი პირადად იყო ჩართული. 2009 წლის 19 აგვისტო, მედპორტალი. 100 საავადმყოფოს პროექტის ფარგლებში 5-6 საავადმყოფო უკვე სრულდება. ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის გიორგი გოდაბრელიძის ინფორმაციით, 100 ახალი საავადმყოფოს პროგრამის განხორციელება კარგახნის წინ დაიწყო და ამ პროგრამის ფარგლებში 5-6 საავადმყოფო უკვე დასრულების სტადიაშია. შეგახსენებთ, 100 საავადმყოფო სახელმწიფო პროგრამის მთავარ მონაწილეს, ჩეხურ-ქართულ საინვესტიციო კომპანიას Block Georgia-ს, ჩეხურმა ინვესტბანკმა 126 მილიონი ევროს კრედიტი დაუმტკიცა. არანაირი კრედიტი არ არის. ეს არის ის სწორი ბრუნვა, რაც დაწესებულებას უნდა ქონდეს და ნორმალურ დაწესებულებას უნდა ქონდეს. აუცილებლად ნებისმიერ დაწესებულებას უნდა ქონდეს ეს. ამას არ ჭირდება არანაირი კომპანიის, სხვა კომპანიის კრედიტი. ახლა ჩვენ შეგვიძლია დიდი არაფერი გაკეთებულა, ესე შეიძლება თქვა გლობალური ამ ეტაპზე ჩვენს მიერ, მაგრამ გასაკეთებელი იქნება კიდეც კომპანიის მიერ და მე ვიცი, რომ საკმაოდ მალე ჩვენ ვიღებთ საკმაოდ კარგ და მრავალპროფილიან დაწესებულებას. მე ამისთვის ჯერ 2009 წლის 31 აგვისტოს მედპორტალი. პროექტის დაწყებიდან 2 წლის შემდეგ გაჩნდა ეჭვი, რომ რეფორმა სავარაუდოა. 100 საავადმყოფოს პროექტის განხორციელებას სავარაუდოდ არაფერი შეაფერხებს. დოკუმენტს ხელი ორი ქვეყნის ფინანსთა მინისტრებმა მოაწერეს. საქართველოს ფინანსთა მინისტრის განცხადებით, ეს შეთანხმება ხელშეუწყობს ქვეყანაში ჩეხური საინვესტიციო პორტფელის კიდევ უფრო გაზრდას.
საიდანაც 120 მილიონი ბლოკ ჯორჯიას მიერ 100 ახალი საავადმყოფოს პროექტს მოხმარდება, ხოლო 80 მილიონი ენერგოპროს პროექტისთვის იქნება განკუთვნილი. ეს არის ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც გულისხმობს ორი ქვეყანას შორის ინვესტიციების ახალისებას, საინვესტიციო თანამშრომლობის გაღრმავებასა და ამ ინვესტიციების დაცვას. ეს ხელშეკრულება არის იურიდიული ხასიათის და მასალ იურიდიული საფუძველი, რადგანაც არ გულისხმობს კონკრეტული ინვესტიციების განხორციელება სამ ეტაპზე. Ați feruebia da concrete bule. Am fost și culeba și tunța, haz gas mitaris, am fost și culeba și cea de bule. Punctirom, mi-a fost și tot. Oricum, ca neșor, este drogor fac ca tot și ce curi investiție, abis, zahali seba, sa se vece ce cartul investiție, abis, zahali seba. Ne moharul lui Varum, Helim a vățat aret, aset mișunul lui Varum, fel ce culeba, investiție, abis, zahali se bise de dați și sahem. Es fel ce culeba, fel ce uscop și un scoac nepșor, sa investiție, o tanam și romul, bis, garma, bis, rași ce curim, care zalin da interese bulia. Gagi cu irdeba de ce hedis, exportis, fel ce ობის ბანკის დაფინანსებაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს მეორე ადგილი უკავია. ეს არის ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს ინვესტიციების ურთიერთ დაცვას და წახალისებას. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩეხეთსა და საქართველოს შორის უკვე არის ძალიან დიდი ურთიერთობების ინვესტიციების პორტფელი, ათობით მილიონი დოლარი არის ჩეხეთის ინვესტიცია. ამ ხელშეკრულების ხელმოწერა ასევე ხელშეუწყობს ჩეხური ინვესტიციების ჩადებას, როგორც იქნება ეს საავადმყოფოების განვითარების პროგრამა თუ ნებისმიერი სხვა სექტორი, რომელშიც ძალიან დაინტერესებული არიან ჩვენ ჩეხი პარტნიორები. საუბარი არის ორ ძირითად პროექტზე, ეს არის ენერგო პროექტი, ენერგოპრო და მეორე ეს პროექტი, რომელიც გამძვენეთ 100 ჰოსპიტალის მშენებლობა, კომპანია ბლოკ ჯორჯიას. ეს ორი ხელშეკრულება უკვე ხელმოწერილია და დღევანდელი ხელშეკრულების ხელმოწერის შედეგად უკვე განხორციელდება მატერიალიზება, ეტაპობრივად დაიწყება დაფინანსება, საერთო ჯამური მოცულობა. ამ პორტფელში შეადგენს 200 მილიონ ევროს და უკვე დღევანდელიდან ფაქტიურად დაიწყება ამ თანხების ინვესტირება საქართველოში. Proiecte ar ჩავარდნილა, ეს პროექტი ხორციელდება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ტემპებით. Არის საავადმყოფოები, რომელიც უკვე გაიხსნა, არის პატარა კლინიკები ამ პროექტის პარალელში, რომელიც უკვე გაიხსნა, არის კლინიკები, სადაც რემონტები მიმდინარეობს, არის კლინიკები, სადაც საპროექტო მუშაობა არის დაწყებული. Რამოდენიმე პროექტი არის ახლა ხელმოწერის სტადიაში და ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი დასრულდება კარგად. ჩვენ 2008 წლის სექტემბერში, ანუ ზუსტად 1 წლის წინ მიმართეთ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს შემდეგი ინფორმაციის მოთხოვნით. მოეწოდებინათ სტრატეგიული დოკუმენტი ჯანდაცვის სფეროში, მოეწოდებინათ ჩამონათვალი იმ პირველად ჯანდაცვის ობიექტებისა და საავადმყოფოების, რომელიც კანონმდებლობით დადგენილი წესით პრივატიზებული იქნა მთელი საქართველოს მასშტაბით, და აგრეთვე მოეწოდებინათ ხელშეკრულების ასლები, რომელიც ამ პრივატიზაციის შედეგად დაიდო. ჯანდაცვის სამინისტროდან მოგვივიდა ესეთი პასუხი, რომ თურმე საქართველოში ჯერჯერობით ჯანდაცვის პოლიტიკა არ არსებობს, მხოლოდ ახლა მიმდინარეობს მუშაობა სტრატეგიაზე და როცა დასრულდება ამ სტრატეგიაზე მუშაობა, იგი განთავსდება მათ ვებგვერდზე. ხოლო რაც შეეხება საფუძვლებს, რის საფუძველზე განხორციელდა სამედიცინო დაწესებულებების პრივატიზება, მიუთითეს პრეზიდენტის ხუთი განკარგულება და privatization G ვებგვერდი, სადაც შეგვეძლო გვენახა ეს და გვითხრეს, რომ ასლები ხელშეკრულებს შეგიძლიათ მოიძიოთ ეკონომიკური განვითარების სამინისტროში, რადგან ჩვენ ამ პროცესებისაგან შორს ვიყავით და ჩვენ არ ვახორციელებთ სამედიცინო დაწესებულებების გაყიდვას. შესაბამისად მიმართეთ ეკონომიკის სამინისტროს იგივე მოთხოვნებით, მაგრამ მათგან, ასე ვთქვათ, პასუხი არაფერი არ იყო, მხოლოდ სასამართლოს ზალით შევძელით გარკვეული დოკუმენტაციის მოპოვება, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ არასრულია და ძალიან ბევრი ბუნდოვანი საკითხია მასში. ამ იდეას შეეწირა ხალხი, იგივე საავადმყოფოები, რომლებისთვისაც რეალურად უნდა ყოფილიყო გამიზნული ეს საავადმყოფოები. იმ დროის განმავლობაში ასეც წერდი ამ კონკრეტულ მაგალითებზე, დაზარალებულ პაციენტებზე და სხვა შორის დაზარალებულ ექიმებზე. ყველაზე დიდი პრობლემა რაც იყო და ეს პრეზიდენტის განკარგულებებშიდაც არის ნათქვამი, შვიდწლიანი პროფილით მუშაობის, ასე ვთქვათ, ვალდებულება. რაც საშიშროებას უქმნიდა გარკვეულ სამედიცინო დარგებს, რომელიც არის არამომგებიანი და საკმაოდ ძვირადღირებული, რომ შესაძლებელი არის 7 წლის შემდეგ ეს დარგები საერთოდ გამქრალიყო და ვთქვათ,
თუ ვინმე დასჭირდებოდა ამ ტიპის მომსახურეობა, მას ხელმისაწვდომობა არ ექნებოდა უბრალოდ. ხიანათ მოსახლეობა არა ვარ დაცული, იმიტომ რომ 7 წლის შემდეგ რა მოხდება, არავინ არ იცის, როცა მასში შედა ექსპლუატაციაში საავადმყოფო, იმიტომ რომ მათ ვალდებულება აქვს მხოლოდ რომ 1 წლით ადრე თუ პროფილს იცვლიან, მაგალითად კაზინოთ თუ უნდათ გადაკეთდნენ, ვაცნობებ ეკონომიკის სამინისტროს და ამით მორჩა. მე შემიძლია შევიცვალო პროფილი და ყველგან წერია ეს 7 წლიანი ბადა. ჰოსპიტალური განვითარების გენერალური გეგმის ძირითადი კომპონენტები ეს არის, რომ პირველ რიგში ხელმისაწვდომობა უნდა ყოფილიყო უზრუნველყოფილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ მოქალაქეს საქართველოს მოსახლეობის 80% შესაძლებლობა უნდა ქონოდა 30 წუთში ხელმისაწვდომობა ქონოდა მომსახურეობაზე და მეორე ეს უნდა ყოფილიყო მისაღები ფასი. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს ხელშეკრულებაში გაწერილი. ძალიან რთულია იმის თქმა, რამდენად ეს აქ ყველაფერს იტევს ეს ხელშეკრულება. ნებისმიერ საკითხზე არის მოსადავებელი. ცალკე გამოძიების საკითხია და ეს ალბათ მე მგონია რომ დადგება დრო და ამას გამოიძიებენ. გაზეთი ქრონიკა. რეანიმაციის ექიმები გვეუბნებიან, რომ აქ არის აპარატი, მაგრამ ეს აპარატი სხვისია, სხვამ გადაიხადა მისი ფული და 2-3 საათში მოხსნითო. კლავდნენ ავადმყოფს, ფაქტობრივად. თუმცა მერე ისევ დაბნეულები და გიჟებივით რომ დაურბოდით, ქვითრებში აღმოვაჩინე, რომ თურმე აპარატის ფული გადახდილი ჰქონდა. ანუ ერთ დღეღამეში ხომ ვიხდიდი 250 ლარს მხოლოდ საწოლისთვის. ამას ემატებოდა სადღაც 28 ლარი დღიურად სასუნთქი აპარატისთვის. სანამ ამ ქვითრებს აუფრიალებდი საავადმყოფოს ხელმძღვანელობას, იქ იყო ერთი ნორმალური ექიმი, ყველაზე ყურადღებიანი. მივედი და ვთხოვე, არ მინდა სიკვდილის ფაქტის წინაშე აღმოჩნდე მოულოდნელად. და ის მაინც მითხარით, რამდენი გვაქვს შანსი მეთქი. იმანაც მიპასუხა, თქვენ თუ გაქვთ რამე შანსი, ავადმყოფი აქაურობას მოაცილეთო. თან სასწრაფოდო. სამართალდამცველები და ექიმთა საქმიანობის მარეგულირებელი საბჭო პირველი საავადმყოფოს მედიკოსების საქმიანობას იძიებენ, რა გახდა 30 წლის მამაკაცის სიკვდილის მიზეზი. ჭრილობა გარდაუვალი ფატალური შედეგი თუ ექიმთა დაუდევრობა. კედელაშვილი ლოტკინზე მეჯვარესთან მომხდარი ინციდენტის შემდეგ დაახლოებით 1 საათში გარდაიცვალა. 0:39 ექიმების დაახლოებელთა მტკიცებით გარდაცვალებამდე მძიმე დაჭრილი მამაკაცი დაახლოებით 15 წუთი პირველ კლინიკური საავადმყოფოს ლიფთან ცოცხალი იყო. საწინააღმდეგო სამტკიცებს სამკურნალო დაწესებულის მთავარი ქირურგი კურიერში 9 საათზე რა შედეგი დასრულდება პაციენტის გარდაცვალების ზუსტი მიზეზების დასადგენად მიმდინარე ორი გამოძიება. სასწრაფოს ექიმი ლიფტის ჩამოსაყვანად ვერ გაიქცეოდა ერთად. სასწრაფოს ექიმი ლიფტს ვერ ჩამოიყვანდა. შეტყობინება თუ მიიღეთ სანამ პაციენტი შემოვიდა. მე როგორც ვიცი, არც მიიღებსია შეტყობინება შემოსული და არც რეანიმაციო მიიღებს. ბლოკ ჯორჯია ასი საავადმყოფოს პროექტის დატოვებას არაპირებს. 2009 წლის 12 თებერვალი, ჯეოთაიმ ჯემ, ზუგდიდი საავადმყოფოს მეტ პერსონალმა გამაფრთხილებელი აქცია გამართა. 2009 წლის 3 მარტი, კომერსანტი. ბლოკ ჯორჯიას საავადმყოფოების ასაშენებლად ფული არ აქვს. 2009 წლის 11 აპრილი, ასი საავადმყოფო უტოპიურ პროექტად იქცა. 2009 წლის 20 ივლისი. ბლოკ ჯორჯიამ 100 ახალი საავადმყოფოს პროექტის საბოლოოდ დაასამარა. 2009 წლის 21 ოქტომბერი. კომპანია ბლოკ ჯორჯიას ვალდებულებების შესასრულებლად ვადა წლის ბოლომდე ეძლევა. 2009 წლის 10 დეკემბერი. ბლოკ ჯორჯია აღიარებს, რომ შესაძლოა კრედიტი ვერ მიიღოს. როდის მიიღებს საქართველოს თანხას 100 ახალი საავადმყოფოს პროექტისთვის? მედიკამენტები კიდევ გაძვირდა. ჯანდაცვის სფეროში ფასები ივლისში. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 11.6%-ით გაძვირდა. 2009 წლის 15 დეკემბერი. ბლოკ ჯორჯიას სისხლიანი ბიზნესი. ჰოსპიტალური სექტორის რეფორმა ავერსმა და PSP-მ დატოვეს. თავრობა ბლოკ ჯორჯიასთან ხელშეკრულების დარღვევას თანხმდება. რესპუბლიკური საავადმყოფოს პერსონალის ნაწილი შესაძლოა უმუშევრად დარჩეს. გაუქმდება თუ არა ბლოკ ჯორჯიასთან დადებული ხელშეკრულება, რომელი უწყების მიზეზით შეფერხდა 100 ახალი საავადმყოფოს პროგრამა. 2010 წლის 4 იანვარი. 100 საავადმყოფოს ხელისუფლებამაც ხელი ჩაიქნია. ჯერ არ განხორციელებული 100 ახალი საავადმყოფოს პროგრამა მიმდინარეობს მრავალსახოვანი კრიზისის ფონზე. როგორი იქნება საქართველოს მოქალაქის და ჯანდაცვის სისტემის მდგომარეობა და მისი მომავალი?
კითხვები კითხვებს ბადებს, მაგრამ არ არის არგუმენტირებული პასუხები.